ხა ვიმყოფები ფილიპ მარტინსის სალონში, რომელიც არის ძალიან კომფორტული, ძალიან კარგი, ძალიან ლამაზი, გარემო არაჩვეულებრივი, გეგონებათ რომ სახლში ხართ. გარდა ამისა, დახვდებათ აქ არაჩვეულებრივი პროფესიონალთა გუნდი, რომელიც ფილიპ მარტინსის პროდუქციას, რომელშიც შედის შესანიშნავი საღებავები, ძალიან ხარისხიანი ეკოლოგიურად სუფთა ზეთები, თმის ნიღბები, ათასე სხვა მრავალი კიდე რამ, რომელიც ვერ დავიმახსოვრე. აი ყველაფერი ეხლა თავზე მაქვს, რასაც ხედავთ. თუ მოგწონთ ეს ჩემი ვარცხნილობა და იმედია მოგწონთ, იმიტომ რომ ძალიან ლამაზია, მე ძალიან კმაყოფილი ვარ და ძალიან კმაყოფილი მივდივარ აქედან. მობრძანდით, შეგირჩევეთ თქვენთვის ძალიან ძალიან კარგ და ლამაზ ვარცხნილობას, რომელსაც მოგარგებენ და არასოდეს სხვაგან არსად აღარ წახვალთ, ისე მოგეწონებათ.